მოკლედ, როგორც ალექსი უკვე დაკვირდათ, ვაგრძელებთ საუბარს სერიალით. ჩვენი სტუმრები არიან ელენე კოლელიშვილი, ანა ალექსიშვილი, ელენე კოლელიშვილი აღმასრულებელი პროდიუსერი არხის, ანა ალექსიშვილი მსახიობი, თორნიკე გოგრიჭიანი და გიორგი კალანდაძე ასევე მსახიობები. ელენე იყო ადამიანი, რომელმაც დაიწყო ამ სერიალზე მუშაობა და მოდი ელენე შენვე დაიწყე სერიალის სახე. ასე ვთქვათ, რომ რეჟისორია ჯაბა მელქაძე, რომელიც ამხარო დღეს ვერ მოვიდა, სცენარისტი არის ზაზა კოშკაძე. დანარჩენ ნამდვილად მივაყოლოთ. მოკლედ, სერიალი პარადოქსი, რომელიც არის ჟანრი ფანტასტიკა, რაც რეალურად ჯერჯერობით ჩვენ ტელესიურცეში კი არა, ზოგადად ანუ ქართველებს არ გუყვარს რაღაც, მარტო მელოდრამებზე გუყვარს ხოლმე მუშაობა რატომღაც და ჟანრი რთულია და იმიტომ. ხო, ძალიან რთულია და ანუ ჯაბაც თვითონ არის იდეის ავტორია პროექტის ზოგადად და აქამდე მივიდა ძალიან ბევრი ფიქრის ამ რისკზე წავიდა ძალიან ბევრი ფიქრის შემდეგ. და ეს გადაწყვეტილება მიიღო ისე რა, ანუ ბევრი ფიქრის კონსულტაციების შედეგად. რა იყო ეს რისკები? ის რომ მაყურებელი როგორ მიიღებდა ამას თუ უბრალოდ ტექნიკურად რთული გასაკეთებელი იყო მსგავსი პროექტი? ჯერ პირველი, ნუ მაყურებელი როგორ მიიღებს, მაგრამ მაყურებელი მიჩვეულია ამ ჟანრს, ეს არ არის მთავარი პრობლემა. მთავარი პრობლემა რეალურად ყოველთვის არის ხოლმე ტექნიკური მხარე. იმიტომ რომ ჟანრს ფანტასტიკას როცა აიღებ ხელს კიდევ და აკეთებ, აქ არ არის მარტო გადაღება მსახიობის თამაში, აქ არის თქო გრაფიკა, რომელსაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და რომელიც ამ სერიალში იქნება საკმაოდ დიდი დოზით გამოყენებული. ყველაზე მთავარია ეფექტი, რაც ახდენს, ანუ ეფექტს ახდენს გრაფიკა მაყურებელზე ამ შემთხვევაში. საკმაოდ დიდი ხანი მუშაობდნენ იმაზე, რომ ხო, ახლა კადრებია გადაღების. საკმაოდ დიდი ხანი მუშაობდნენ იმაზე, რომ ჩამოყალიბებულიყვნენ, თქვა, ეს გამოსდით თუ არ გამოსდით და როცა მივიდნენ დასკვნამდე, რომ ჩვენში გიგია ეს დაიწყოთ, უკვე მეორე დაიწყეს სცენარზე მუშაობა, იდეის ჩამოყალიბება. ეს სხვათა შორის დიდი ხნის წინ არ მოხდა. ზაფხულში დაიწყო უკვე იდეაზე ფიქრი, ფაბულაზე ზოგადად სცენარის. მე ჯაბა არის, ანუ როგორ, გარდა იმისა, რომ არის რეჟისორი და არის იდეის ავტორი, პლუს ძალიან მართლა თავიდან ბოლომდე ჩართულია სცენარის წერაში. პლუს ძალიან კარგი ადამიანი. ძალიან კარგი პიროვნება, კარგი ბუნების ადამიანი. აკეთებს, ანუ თვითონ ამონტაჟებს მუსიკას, თვითონ ურჩევს. ძალიან ძალიან ის არის რა, მოკლედ, მთელი ცხოვრება მისი ხარია. ეს ჟანრობრივად ეს სამეცნიერო ფანტასტიკა თუ მგონია რომ არეულია კიდევ თქვათ იგივე ჰორორის, იგივე რაღაც პოსტაპოკალიფტური მისტიკა. არა, არეული არის, იცი რა არის, არ არის კონკრეტულად მარტო სამეცნიერო ფანტასტიკა, არ არის კონკრეტულად მარტო ჰორორი. ყველა ელემენტია, არის ჩვეულებრივად რაღაცა ისეთი მელოდრამის ელემენტებიც ამ სერიალში. ანუ სერიალია, უბრალოდ რა განასხვავებს სხვა ქართული სერიალებისგან. თითო სერია არის დამოუკიდებელი კინო. ეს არ არის ტელესერიალი. ხვდები, ანუ ეს არის კინოს პრინციპით გადაღებული, ხო, აბსოლუტურად თანამედროვე პრინციპით გადაღებული სერიალია, რომელიც ჯდება, დაჯდება მაყურებელის საყურებლად, აბსოლუტური შეგრძნება ექნება იმის, რომ უყურებს სრულმეტრაჟიან მხატვრულ ფილმს. და ამ მხრივ ალბათ მსახიობებისთვისაც განსაკუთრებით სასიხარულო, რომ ესეთ პროექტში მონაწილეობენ, იმიტომ რომ ფილმებს ისე ხშირად არიღებენ საქართველოში, ეხა უფრო ცოტა პროგრესია, მაგრამ მაინც. და როდესაც ესეთ სერიალში თამაშობ, ალბათ ძალიან სასიამოვნო მომენტია. ხუთი ფილმი გადავიღეთ, ჩვენ შეიძლება გადავიღოთ. მე ხუთეზე დავიწყეთ ახლა მუშაობა. ალბათ თამაშობთ ერთი და იგივე პერსონაჟებს. როგორები არიან ეს თქვენი პერსონაჟები? რით არიან საინტერესოები თქვენთვის? ხო, რა ვიცი, აბა ჯერთი მე მგონია რომ თვითონ პროექტის იდეა საინტერესო, იმიტომ რომ რა ვიცი, ამ ჟანრს მე მგონია არავინ არ შეჭიდებია საქართველოში. მე ყოველ შემთხვევაში არ მახსოვს და თან მითუმეტეს ისეთი ესთეტიკით და ისეთი ფორმით როგორც არის გადაღებული, ძალიან საინტერესო იქნება მაყურებლისთვის. მე ეს მაგალითად ახლა ობიექტურად რომ მაყურებელი ვიყო, ალბათ ძალიან გამიხარდებოდა რა. შეიძლება ხე ვიღაცა ჩემს სუბიექტური აზრი ეგონოს ეს, მაგრამ ნუ სავარაუდოდ ალბათ ეგრე არის და თვითონ რახან სერიალი არ არის და ეს არის სატელევიზიო ფილმი, რაც არის უკვე, რაც გვიყვართ, რაც მოგწონს ჩვენ ამ უცხოურ სერიალებში, ხო? სუსტად მაგიტომაც არის ჩემთვის ერთ-ერთი რაღაცა ისეთი მოტივატორი თუ რაღაც არ ვიცი რა, იმიტომ რომ სერიალი
ცოტა არ მეყავს ახლა ინუბის ფორმა რეალურად აქ რაც გაკეთებულა საქართველოში ანუ იყო ან საპნის ოპერა ან იყო თქვა სიტკომი სიტკომი ხო მხოლოდ ეს ორი ტიპის სერიალი ვიცით და ამ დროს შემოდის ორი ახალი სერიალი იწყება ჯიდი ეს ერთი ორი ახალი სერი მეორე პანიკის გარეშე და ორი პარადოქსი და პანიკის გარეშე ხო და ამ შემთხვევაში ის არის პარადოქსული ყო ვისაუბრეთ პანიკის გარეშე ეს არის კომედიური ჟანრის სერიალი რომელიც არ იქნება ერთ ოთახში გამოკეტილი და იქნება ესეთი ანუ ოთახის საზღვრებს და პავილიონის საზღვრებს გაცდები და როდესაც აკეთებ ესეთ პროექტს რეალურად ესეთი ამბიციური განაცხადია იმიტომ რომ მაყურებელი გამოცდილი თვალი აქვს მას შეუძლია ძალიან ბევრი ფილმი აქვს დანახი თანამედროვე ესეთი ტექნოლოგიები და მაგის საშუალება უკვე აქვს მაყურებელს. შესაბამისად ამბიციურია იმ ხრივ რომ ხარისხის დონე თუ დაწიე შენ მაყურებელს ეგრევე მიხვდება. აი თქვათ როცა სპეციფექტებს ეხება საქმე მით უმეტეს. იგივე მსახიობების თამაშს მათ დამოკიდებულებას ხო დაინტერესებს მსახიობების პერსონაჟების ხო პერსონაჟები და თვითონ გადაღებების პროცესი და ასე შემდეგ. მე რა შევეხება ეს არის ჩემი პირველი როლი კინოსივრცესთან ესეთ ჟანრში და ძალიან ნერვიულობდი მაგრამ როგორ გამომივიდოდა იმიტომ რომ თეატრი არის საერთოდ სხვა სპეციფიკა და აი ეს სხვა არის და სულ ნერვიულობდი თან რაღაცა ის რა წავიკითხე სცენარი იყო რაღაცები ისეთი რაც ანუ იყო სანერვიულო ხა არ მინდა რა თქვა რა ხო და გმირს რაც შეეხება სცენარში როგორ წეწერა ჯინს კეტებიანი გოგოა რომელიც თითქოს მიანი ხო რომელიც თითქოს აი პანიკაში არ واردება რაღაც ისეთი განსაკუთრებული მომენტები რომ ხდება და თითქოს შეუძლია რომ ცივი გონებით ხო იმას აკნას რა განსაზღვროს ვინ როგორ უნდა მოიქცეს მაგრამ ბოლოს რაღაც ხდება და რაც ხდება ამას ნახავთ ხო და ძალიან მიხარია ძალიან მნიშვნელოვანი ეს სერიალებში მეტუმეტეს აი თქვა სამეცნიერო ფანტასტიკა საშინელებათა ჟანრის სერიალი მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი არის პერსონაჟებს შორის ურთიერთობა ანუ ის დრამატული ხაზი ადამიანური ურთიერთობა აი აქ ამ შემთხვევაში რამდენად რომელია დომინანტური თქვა აი ეს მომენტი ადამიანების ურთიერთობები თუ თქვა აი სპეციფიკები ის სამყარო რაღაც აპოკალიფსი და როგორი რაღაცა მაგალითად აი ძალიანაც რო თქვით რომ ეს არ არის მარტო დაუშვით სამეცნიერო ფანტასტიკა და არის კიდე რაღაცა ნაზავი ხო მაგრამ თუ ვინც კარგად იცის ალბათ მიხვდება რომ ამ ჟანრს კიდე აქვს თავის კანონები ხო არ შეიძლება რაღაცების არეო და უშოთ სამეცნიერო ფანტასტიკაში ყველაზე მეტი შეცდომა ამ ჟანრში ყველაზე მეტი შეცდომა შეიძლება მოუვიდეთ ამ ჟანრში და ამიტომ მე მგონია რომ ჯერ მაგალითად ახლა იწერება რა თქმა უნდა და ახლა არის კიდე პროცესში მომავალი რაღაცა ის სტრუქტურა და ხაზი ამ სერიალის ხო მაგრამ აი პირველი ეფექტისთვის ისაც გადავიღეთ ჩვენ და რაც უნდა იყოს რაც ნახოს მაყურებელმა რაც უნდა მოეწონოს აუშვით პირველი სერია მეორე მესამე ეს არის მაინც აი უცბად შექმნა იმ ატმოსფეროსი რომ შეგიყვანოს და დანარჩენი უკვე ალბათ ეს ხაზი აუცილებელია რომ უკვე ნებისმიერ სერიალში უკვე პერსონაჟები და მათი ხაზები ერთმანეთში როგორ გადაიკვეთება დრამატურგულად როგორი აწყობილი იქნება და რაც მგონია რომ გამოდის, იმიტომ რომ რაღაც დაახლოებით იდეები რაც ვიცი რომ იქნება, კარები არის. აი, ნანკატი მოგვიერთ და ერთ-ერთი თავარი როლის შემსრულებელი მსახიობი მომბრძანდი ნანკა. უი, და მოდი მეკეთება. ბაი, ბაი. გამარჯობა. დაჯოკი. აი, ესე დავაგენე რომ მომდა ნახოს ჩემი რეალური სახე. როგორ? ჩამეძინა, მე რამდენი შეიძლება ეთერში მივიდე და ჩამეძინა თქო რაღაცა. არა, შეიძლება გადაღებებს საკეთს. დავიდე რომ მიდიხარ ეთერში. თავარი არის ის, რომ ძალიან დიდი სიურპრიზია უნდა მაყურებელს. ძალიან დიდი სიურპრიზი მართლა ყოველგვარი გადაჭარბები არის. კი, ძალიან დიდი სიურპრიზი და რაც შეეხება ანუ ამ ადამიანურ ურთიერთობებს სერიალში, თორნიკემ რაც თქვა რა, პირველივე სერიებში ჩანს რომ კი ის გარემო ის დაძაბულობა ეს რაღაც ჯერ ამოუცნობი სიტუაცია რაშიც ეს მთავარი გმირები აღმოჩნდებიან ყველაფერი არის მათ შორის სპეციფექტებიც მაგრამ ყოველთვის არის პარალელურად ანუ გმირებს შორის ურთიერთობა და რაღაც ისეთი დეტალები რაც მერე და მერე უკვე განვითარდება და მაყურებელს ესეც იჭერს აუცილებლად თან მაინტერესებს აი ვიცი ვთქვათ როგორ იქცევა ამერიკელი ამ აპოკალიფსის დროს და მაინტერესებს აი ქართველი როგორ იქცევა ხო გამოუცდელებო ხარ აი ნახეთ ახლა ტრეილერში ეს ყველაფერი როგორ ხდება. შემდეგი სადგური წერეთელი. Next station.
მგონი, ეხლა ვარ თეთრში უკვე. ერო, ვიყავით მერამდე თეთრში. არა, ტრეილერს უყურებდით მანამდე. დარწმუნებული. ასე რომ უკვე ვიცით რაზე საუბრობ თავის ვიზუალებით და ძალიან ეფექტური ტრეილერია და ადამიანების ოჯახი. ძალიან ისეთი თამბიჭდავის ანახაობა. ელოდება ამ ჟანრი, არა მარტო ამ ჟანრის მოყვარულებს, იმიტომ რომ როგორც თქვით, ეს არის ადამიანების ყველაფერი. ყველაფერი, ყველაფერი. მოგვიყევი შენ სრულ მოაყოლეთ, შემოგესრო. არა, არა პრობლემა, მე ვიძინებიო თავითა. მე ესე იგი, ბევრად მოყვა არ მინდა ხოლმე. ვიძახი ყველგან ვარ პროფესიით ექიმი, უყურე GDS-ზე ძალიან მალე. აი ესე ყვები ხოლმე. და ყავს შვილი, რომ ნუ მოკლედ თორნიკეს გარეშე ამ სერიალში რა მეშველებოდა ხდება რეალურად. ბახონურად რა მოყვე. Hero. თავისი გმირი. და ძალიან საინტერესო პროექტია, იმიტომ რომ მე მყავდა ბავშვი ერთი თვის გაჩენილი რომ დამირეკეს და აი ძახდა რომ მოვაო და დანარჩენები ძახდნენ არ მოვაო და ხო კი. რომ მოვედი და ჯაბა პირველად გავიცანი ზოგადად და მომიყვა პროექტის შესახებ, ასე რომ კითხო უთხარი. სახში მივედი და ვფიქრე რანაირად თქვი კი მეთქი, აი როგორ უნდა მოვახერხო მეთქი. და მოვახერხე და ძალიან მიხარია რომ ისე გავახსენდი დამირეკეს და მეც შევძელი და პირველი ლოკაცია იყო მეტრო. მეტრო. ტრიანი და ბინძური და გამიშტანები. მეტროს ვიღებით დაახლოებით ორი კვირა თუ არ ვცდები. ხო. არა, გადაჩეული ვიყავი ამ გრაფიკზე, ხა ორსულობა რაღაცა ვიძინებდი ადრე ვიღუთ, ანუ ადამიანად ვიქეცი და ოცებ ცოტა ხარ. პრინციპში სამშაბი არა და გვირაბებში, გვირაბებში, ხო, და ორი კვირის განმავლობაში ყოველ ღამე აი ისეთ გვირაბებში და ისეთ ადგილებში ვიყავ. და ხდებოდა ალერგია ქონდა ყოველს და მატარებელი რომ მოდიოდა რაღაც ლოკაცი იყო სადაც მატარებელი ზამთ რომ მოდიოდა, ეს მტვერი სვაქეთ მოდიოდა. ატომ ჯაბა იწყებდა კიოს რომ მოდის მატარებელი და ყოველ ტრეალდებოდი და გასწორდით გადავიღეთ მოდის გასაი სასწაული ხდებოდა. კონტროლის პრობლემა ეს არის. ეს არის ის რაც სულ არის ჩვენს რეალობაში. კი, შენი პერსონაჟის შესახებაც გითხარი ვინ ხარ? არ არის კარგად. ხო, არა კარგად. საინტერესო ადამიანი არის მე მგონი. და ესეთი დროგაჩვენებს კი რეებს გააკეთებს, არავინ არ იცის და საერთოდ ვინ რას გააკეთებს განვითარების შემდეგ. როდესაც სიუჟეტის განევრცობა უფრო მეტად. ანუ სიუჟეტი როგორ განვითარდება, თვითონ მსახიობებმაც არის. ჩვენ გაჩერებული ვართ ეხა მეხუთე სერიაზე და არავინ არ იცის. არა, ეს ზოგადად ეხა როგორ არ ვიცით, იმიტომ რომ ჯაბას მოყოლილი აქვს, საით გვინდა რომ წავიდეთ, მაგრამ აი იმ მიზნამდე როგორ მივდივართ, ეს არ ვიცით. ხო, დეტალები ხა ბოლომდე რა თქმა უნდა ამათაც არიციან. არ მთლიანი სტრუქტურა, სცენარის რა როგორ უნდა განვითარდეს, ეს რა თქმა უნდა არსებობს. არსებობს იმის ვთქვათ, ვიცით, როგორ უნდა დამთავრდეს პირველი სეზონი. ისე რომ ზუსტად ვიცი რომ აბსოლუტურად ყველა დაელოდება მეორე სეზონს. და რამდენი სეზონი იგეგმება? ან რამდენი სერია თითო სეზონში? თითო სეზონში იგეგმება 8 სერია. და სეზონი რაც უფრო მეტი მით უფრო კარგი. ბოლოს რა მომის ცხვარი და უკრა ზომბი რო არ წერია რო ხარ შენ უკვე კარგი არის ეგ ამ განა ტელევიზიაში ხარ და მაიმა. არა არა ყველა სერია ახლა ჯაბა აბსოლუტურად ყველა სერიაში იცის რა უნდა. უბრალოდ წერის პროცესში თუ ესე რომ არ იცის საით მიდის ეს ნამდვილად არ არის აბსოლუტურად ყველაფერი აქვს მოყოლილი ზეამოცანა ვიცით მაგრამ აი ეს როგორ ამას ნელ-ნელად სერიალის ნიშიდან რომ გამოვიდეთ ზოგადად საუბარი არის განადგურებულ აპოკალიპტურ სამყაროზე სადაც ადამიანები დარჩენილები არიან საკუთარ თავთან მარტო და ზომბებიც ჩნდებიან თუ რაღაცა აი ზომბები მაგრამ ეს არის გრაფიკოსი ყოლეთ ესე იგი მე ადამიანის ფსიქიკის ტრეილერში რაღაცები ჩნდება ასე შემთხვევაში ხო და აღმოჩნდა ზომბის მაგვარი ეს არის ოღონდ არაპირდაპირ ბანალური გაგები ზომბია არა ზომბი მოდი გეტყვით ახლა როგორ რაღაცა ცოტა სპანდერი რაღაც სახეცვლილი მოდი როგორ რაღაცა ჩვენ დავარქვით ამას ზომბები მაგრამ რეალურად სერიალში ამაც ქვიათ მეოთხე ეტაპი არსებობს რაღაც, ვთქვათ, რასაც რაც უნდა გვისფოილებ ხო? ანუ არსებობს რაღაც, არავითარ შემთხვევაში უბრალოდ ამოთხდება ეტაპს ვიტყვი, ეს არის ანუ ადამიანს კბენენ, ამ ადამიანს ეწყება პირველი ეტაპი, ეს არის ციებცხელება, მეორე ეტაპი ეს არის მთვარეული ვიციარული და მესამე ეტაპი გარდაცვალება, ანუ ხდება და მეოთხე ეტაპი ეს უკვე გარდაცვლილი ადამიანი ზომბირდება. უბრალოდ ამიტომ ელეგანტური მონსტრის საკი. ხო, უბრალოდ ამიტომ ვეძახით, ანუ ზომბს ეხა ეს სასაუბროდ პირობითად, რომ რეალურად სერიალში ეს არის მეოთხე ეტაპი. ასე მოიხსენია. ანუ რაღაც ახალი მითოლოგიის შექმნის მცდელობა და არა, თქვათ აღებული რაღაცა ის კლასიკური ზომბი. აბსოლუტურად მითოლოგიის შექმნა ახალი. ხო და ეხლა ზუსტად ეგ არის ყველა საინტერესო ის არის ეს არსებები საიდან ჩდებიან? მაგას ეხლა არ ვიტყვი საიდან ჩდებიან, მე კიდევ უფრო საინტერესოა ქართველები საიდან. მაგრამ პერსონაჟები ქართველები არიან, მათი რეაქციები როგორია?
ანუ სხვადასხვა რამის ეშინიათ, სხვადასხვა რამის წარმოიდგენენ. შეიძლება მისთან სპეციფიკურად ქართული ან სადაცები გერევა რაღაცა. როცა რაღაც მე ჩემ თავზე ვამბე, მე სხვაზე ვფსე ვთქვი. როცა ჩემ რაღაცა იმ პერსონაჟზე ვფიქრობ, როცა ამას ვაკეთებ თუ რაც არის. რავი, არ ვფიქრობ, რომ რაღაცა ტრადიციულ ქართულია. ეგ რაღაცა ცოტა ის იყოს. არის ცოტა უნივერსალური მაგიერი, რომ ყველამ შეხედოს და მიხვდეს. ეს თემა, მე მგონი ცალკე გადასაღებია ის ფილმი. ტრადიციულ ქართულ ზომბი როგორ უნდა შეაფასო, ხო? მოქმედება იწყება თბილისში. ანუ ყველაფერი იწყება, რა თქმა უნდა, თბილისში. ზირთადად ხდება თბილისში ეს ყველაფერი, თუმცა ამა თუ წევთ ქალაქიდან გასვლა. თბილისში რომ ხდება წყალტუბოში. მაგალითად, ხო, ანუ ქალაქიდან გასვლა. მაგალითად, ხო, კიდევ ერთი გადაღებები წყალტუბოში, ანუ როდესაც ვსაუბრობ ფერზე, ზუსტად ეგ იგულისხმებოდა, რომ თელ სერიალს მიყვება ეს და მტერი აუცილებელი რამ არის სამწუხაროდ. ის გან შეიქმნება. კი. მე მოლეკულები რაღაცა რაღაცა ისეთ რო არის. ერთი კვირა ვიცი, საუბარია ჩვენ რო დავშოთ ეხა იწერება რაღაცა, მაგრამ ყველაზე აი ეს რატომაც გრძელდება ამდენი ხანი დავშოთ ეს პერიოდი, რომ რატომაც მაგ დავშოთ. ვიღაცებმა იციან, რომ რაღაცა მზადდება GDS-ზე, რომ რაღაც სერიალი, რაღაც science fiction თუ სამეცნიერო ფანტასტიკა და რატომაც იწელება ეს პერიოდი არის ზუსტად ის, რომ კინოს რეჟიმში მიდის გადაღება და არა სერიალის რეჟიმში და ზუსტად ეგ მოიხდა ზამ ბევრ ენერგიას, შრომას და დროს და ასე შემდეგ და ეს არის სერიალი, სადაც არ შეიძლება რომ დააჩქარო, აი უცებ იმიტომ რომ ეს იმდენად კარგი პროდუქტია, ხათ ანუ ობიექტურად ვაფასებ, მე არ ვიძახი ჩემ თავზე, უბრალოდ ზოგადად პროდუქტს ვიძახი. ამას არ შეიძლება რომ მოდით ახლა მოასწარით უცებ, იმიტომ რომ ამის გაფუჭება ტრეილერი, ვისაც ვანახეთ, ვანახეთ ძალიან სკეპტიკურად განწყობილ ადამიანებს, რომელსაც ნაწილს არაფერი ქართული არ მოწონს, ნაწილი არიან კინოფსოდნების, ვერ დავაჯერებ სერიალი აჯერ. აჰა. ეს ერთ ხარისხი არის. იცი რა, ეს სერიალი ზოგადად ხარისხზე არის. ეს სერიალი ზოგადად ან ჩვენ გვაქვს ეს მიმართულება GDS, რომ რამეს თუ გავაკეთებთ, გავაკეთოთ ისე, რომ თუნდაც მაყურებლის მოთხოვნის დონე ოდნავ მაინც ავწიოთ, რომ უფრო მეტი მოგვთხოვონ ჩვენვე. ამიტომ ანუ ეს სერიალი აკეთებს მაგას, სერიალს რო ეძახი მართლა მე თვითონ არ მსიამოვნებს, იმდენად კინოა მართლა თითო სერია. და ეს უკაც რაოდენობით თითო სერია რაღაც ხანგრძლივობა რამდენი? 40 წუთია თითო სერიის ხანგრძლივობა და იცი რა სიზავს, რომ იმდენად მაყურებელს არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მაგრამ გაზრდის, ანუ ქართული პროდუქტის მიმართ გაზრდის, მერე უფრო მეტი მოთხოვნა ექნება, ხვდები და შესაბამისად დამოკიდებულებას შეუცვლის და თქვათ არ ექნება ის წარმოგდენა, რომ სერიალი არის მხოლოდ საპნის ოპერა, მხოლოდ რაღაც ხო ქართული პროდუქტის მიმართ შეურაცხყოფა, მაგრამ ის ქართული პროდუქტია, რომ შეიძლება რაღაც გავაკეთოთ ისეთი, რაც საერთაშორისო სტანდარტებს პასუხობს და ჩვენ ნუ GDS გვაქვს ეგ მიმართულება, რომ ნებისმიერ შემთხვევაში რასაც გავაკეთებთ, გვინდა რომ ისეთი ბაზაციანები შეიძლება ნებისმიერ ჩვენგანს მიღებული გვაქვს მონაწილეობა სხვადასხვა სერიალებში და მეც რომ მოვედი რაღაც მაინც ქვეცნობიერი ფსიქოლოგიური განცდა მქონდა რომ სერიალი მეც ესე მოვედი ხოლმე ძალიან ის კლიშე გონებაში მქონდა რომ სერიალზე საუბარი ისობრივად სხვა გარემოში აღმოჩნდი და ვთქვი რომ არც ერთ ფილმს სადაც მითამაშია ამდენი ენერგია ამდენი მომდომება ასეთი სკრუპულოზურობა არ ყოფილა არც დროს და სერიალი კარგი გადამღები ჯგუფია. არის აღნიშნული რომ არის ძალიან მეგობრული შეკრული პროფესიონალებით სავსე ჯგუფი, რომელიც ყველა თითოეულ წევრ მაინც ის თავის საქმე ხუთიან პლუსზე და კეთდება ძალიან ძალიან დიდი პროექტი და ძალიან მიხარია რომ ამ ყოველფრის ნაწილი ვართ ჩვენ და სურპრიზელოდება მოკლედ მაყურებელს ისეთი სუყე. პირველად ვიქნები მაყურებელი იმისაშიც მონაწილეობდე სატელევიზიო პროდუქტში. აპლოდისმენტების ღირსი არის, მაგრამ მე ჩემი აზრით კიდე ერთი ყველაზე დიდი პლუსი რაც აქვს ამ სერიალს არის ის რომ პრეცედენტის შემთხვევა რომ დავუშვათ ძალიან კარგია რომ რაღაცა ჟანრული რაღაცები გაჩნდეს რა იმიტომ რომ რავის დანარჩენი მსოფლიოს ნაწილი ვართ მე მგონი ჩვენც ხო რომ რაღაცები გავაცნობიერო რომ ქართულად აფასებთ არა მე სხვა რამე ვეკითხე რეიტინგის დასადებად არსებობს მოკლე გზები და ესეთი გადასახოვები ბოლო-ბოლო გააკეთე პატარა სიტკომს ბანალურ თემას აიღებ გოგოებზე და ბიჭებზე რომლებიც იყიდიან ჩანთებს და ჩაალაგებენში აიფონებს. არა, სიტკომიც არ არის ხელწამოსაკრავი. არა, ხელწამოსაკრავი სიტკომი გააჩნია, ნებისმიერი პატარა გადაცემა რაღაც იგივე გააკეთო, მაგრამ ამათი
აღებული აქვს რაღაცა ისეთი სერიოზული გზას დაადგნენ და ჯერჯერობით ყოველთვის კარგად გამოდის. ხო, ეს შემთხვევა, როცა ძალიან ბევრი სირთულე ხდება, გადამღებ ჯგუფს თვითონ ჯაბას ამათ, ძალიან ბევრი სირთულე ხდება წინ, მაგრამ თუნდაც ის რასაც წეღან ნუ ერთი წინადადებით და მე ნუ ან კამაპლოდისმენტები ჯგუფს, ანუ აი აბსოლუტურად რასაც პატარები არის, ხო, ანუ ყველა პრინციპში ან ჩვენ ყველაზე დიდი ვარ შეძე მე, როგორ მართლა მე და არა აზვიადებ ყველაზე დიდი არა მე კი რაღაცა ჩემზე პატარა ელენა უზუსტად ეს გადამღები ჯგუფი მარტო გადამღები ჯგუფი რა ყველა ჩვენზე მეგობრებს ამ სერიალზე ესენია ოპერატორების სცენარისტები მხატვრები გრაფიკოსები კი მე გულისხმობ ამ გადამღებ ჯგუფს გული ვამბობ გულისხმობ თელ შემოქმედებით ჯგუფს გამნათებლებმა რაც აკეთებს აკი გულისხმობა აბსოლუტურად ყველა წარმოუდგენელი შრომა უბრალოდ რომელ საათზე რამდენ ხანში ამზადებდნენ სეტს ოპერატორი უბრალოდ მე არ ვიცი ზოგადად როგორ დგას ფეხზეს ბიჭი ამდენი ხანი იმიტომ რომ გამხდარი ეს კამერა ნუ ჯაბაზე აღარ საუბრობ იმიტომ რომ ჯაბარი თავდეთავი ამ ყველაფრის არ მივიდები მე რომ გამოვიდეს იმიტომ რომ მართლა კოსტუმების ხატურების დაწყებული ზოგადად ხო გრიმიორებით ყველაც დამთავრებული ანუ არიან ჩვენ ხელები ჩვეულებრივად მათთვის მათაც აქვთ გამოცდილება ისევე როგორც ამათ მეც რაღაცებზე უმშავიათ იქნება ეს კინო რეკლამა სერიალი თუმცა აი ამ პროექტზე აბსოლუტურად ყველა მუშაობს ისეთი ენთუზიაზმით, ისეთი მონდომებით და აბსოლუტურად ყველა სირთულის გადალახვისთვის მზად არიან, რომ მე მგონი ამ სერიალს კარგად გამართლდება სლოგანი ახალი თაობის ტერმინი. მე ყოველს რომ იყავით სტუმრები, პრინციპის სტუმრებიც არ ხართ, თქვენ ოჯახები ხართ ლამა. და ეს დიდი ენთუზიაზმი და ეს ყველაფერი მართლაც ეწყობა თვითონ ტრეილერს და ჩვენ ყველანი ველოდებით დეკემბრიდან სერიალ პარადოქს, რომლის შემოქმედებითი ჯგუფის ნაწილი იყო დღეს ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ისთვის და წარმატებული რომ დეკემბერს გადის პირველი. ჩვენ ვარაუდობთ ეს დეკემბრის ბოლოს. აი დეკემბერს ვარაუდობთ. მოკლედ კონკრეტულ დაველოდოთ დეკემბერში. არასკეთი. ფანტასტიკურ სანახაობას პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობით. თქვენ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, ჩვენ კი ორშაბათამდე, ორშაბათს 12 საათზე დაგიბრუნდებით ისევ. ნახვამდის.